მოგცან აღმოსავლეთისკენ რომ წავიდე. ერთი დღის მოგზაურობის შემდეგ მიადგები ერთ გრძელ დასა. ერთ გრძელ დასა. რომ ავიდე და იგეთ აღმოსავლეთისკენ გადაიხედო. შენს თვალწინ გადაიჭინება საგესამი დღეები ყველა სხვა ვენახებისა და სვრებისა. სწორედ ამარგლა სხვაო და კარგად მოზრდილი სოფელი, რომელსაც ვაშკოვანი ერქვა. ვაშკოვანის მახლობლად დღის ახლოს იდგა ერთი ორსართულიანი სასახლე, რომელიც ზურაბ ქართველაძეს ეკუთვნოდა. მას ცოლად ჰყავდა ქართლიდან მოყვანილი ქალი ერთი წუთი. მაგდანი აგებულებით სუსტი და სწორედ რომ ოქროს გულის პატივი. ალბათ მე დაქტორეთ. ქართველაძეების მოვლენები იყვნენ ამ მხარეში თავიანთი შესანიშნავი ცეკვითა და სიმღერით. ქეთო. ზურაბი და მაგდანი სულ რაღაც 5-6 წლის ჯვარდაწერებული იყვნენ და ჰყავდათ ერთადერთი შვილი ქეთო. ერთადერთი შვილი ქეთო. ძალიან საყვარელი იყო. ჭკვიანი. ლამაზი თეთრი ბამბის გულასა.
და სხვათა შორის უღალავი მოდიფიკეც. ძალიან უყვარდა თავის დედის სიმღერა და ხშირად უხდებდა ხოლმე ბურს. ერეკეთო ვაშლოვაში გაიხნიდა სავაჭრო დაიარებოდა ორი ბაჯაჯ-უნარლეგი. ისინი ისეთი წყალწახებულნი იყვნენ, თვითონ ლეკებსაც ამოჩაწყავდათ აგდებული. კარგ საქმეს მათგან არავინ მოეყოლა. სტუმარი-ღვთის
მოგიქცევთ. ქართველაძეს ხომ გაგიჯებით უყვარს თავისი ერთადერთი შვილი ქეთო. როგორ გონია თუ ჩვენ მოვიკაცებთ მას და თქვენ გადავიყვანთ დაგესტანში. განა ქართველაძე თავის შეძლებას დაიშურებს, რომ ხვეობიდან იხსნას შვილი. აი რომ არ დაიშურებს. მართალი ხარ. აი რომ არ დაიშურებს. Lady
ძები და პირიქით. კეთო. აი ზურაბს კი ამ გზაზე აციერა. კეთო. თავდა უზოგავათიარეს. და ორ დღეში კეთო დაღესტანში გადაიყვანეს. კეთო. აგონებული ზურაბი იძულებული შეიქმნა შიდა უნებო. კახეთთან ახლოს დაღესტნის ერთ-ერთ სოფელში ცხოვრობდა ერთი დიდარი ნაი. الله أكبر მასწავლად მამდარებისავე ქალი. ისინი დიდი ხნის დაქორწინარი იყვნენ, მაგრამ ბავშვი არ ჰყავდათ და გადაწყვეტილი ჰქონდათ ვისიმე ბავშვი ეშვათ. საღამოს ჟამი როდესაც დაიბადა და მისმა ცოლმა გზაზე მიმავალი ორი ლეკი დაინახეს. ერთ-ერთ მათგანს ბუდა ჰქონდა მოგდებული, საიდანაც ბავშვის თავი და სახე მოსჩანდა. გასახნაება. ეს ბავშვი ყიდია, მაგრამ წინ დაიბებული და გეწარმოყანე და რა. რაკიდათ მოგწევა, რომ ეს ბავშვი ჩვენ დავიწყოთ. აუქრო. თელი ქისა. თუმცა კეთოს თავიდან ყველაფერი ეუწყობა, მაგრამ ამდენი წვალების შემდეგ ნაიბისა და მისი ცოლის ზრუნვა სწორედ რომ შვებად ეჩვენა.
მშობლებად მიაჩნდა ნაირი და მისი ცოლი. მათი ხარობდა და მათი ცოცხლობდა. ერთ თამაკის ცნობდა ქეთო. მაგდანის თბილი სიმღერა აღარ სიამოვნებდა ქეთოს. თუმცა ეგრეს დაავიწყდა, რომ ყველაზე გვიან. აკველი ქალი გადაიქცა ლეკ ქალაქს. აქეთი შვილი დაგესტრიშვილა. რას ფიქრობდნენ? რას აკეთებდნენ ამ დროს ქეთოს მშობლები? სურავს თავისი ქალიშვილი შრაბულ დაღესტანში ეკურება და იქ ეძებს. ამდენი წლის მერე ერთმანეთმა მიუტანა ამბავი ჟურავს. შენი ქალი ამადანაი შავდია ხელში. უშვილებია და ისე ზრდის როგორც სამოთარში სულ. ქართველანზე მოვიდა ტყის პირას. ამოეფარა ხეების ჯგუფს და იქიდან დაიწყო ჭერა, საიდანაც ქეთოს უნდა გამოეყო. ბოდიში დიდმა ხანმა გამოყო. მაგრამ აი გამოჩნდა ქალი. მეგობრად ჩაცმული და თამამად მომავალ. ამის გული უზომო სიხარულით აივსო, როდესაც თავისი შვილი შეიცვალა. სკილად გადაუდგა წინ, რომ არ შეშინებოდა. ნუ გეშინია. ეს მე ვარ, მამაში. მოვედი, რომ დედასთან წაკითხა. ქეთოს შიშით უსმენდა და ვერ გაეგო რა უნდოდა მისგან და მოსმენობას. სურამაით იქნა ვაით ლაპარაკში დრო დავკარგო. ვინმე მოვისწრებს და საქმე წარდება. სწრაფად მივარდა ქეთოს და გაიტაცა. ისინი თითქოს ბიძაში ჩაძვდნენ და გაქრნენ. ინაიბი და მისი ცოლი კი ძალიან დანავრიანდნენ. საქმე ის გარდათ, რომ ქეთო სურამ ბავშვობანისკენ როდი წაიყვანა. კარგად იცოდა, რომ დევალი სწორედ აქეთკენ დაედევნებოდა. მან ჩრდილოეთისკენ წასვლა არჩია. შორი გზით
მოგლა არჩია, რომ შინშვიდობით დაბრუნებულიყო. მარდა, ნუ გიყვანეს შენი კეთო. კეთო მოიყვანე? ხო, სად არის? მე შენი ხვიცლი გეტავა, შვილო. ეს კი მამა შენია, შენი ხვიცლი მამა. კეთო, ეს ის სახლია, სადაც შენ დაიბადე. აი ეს ბაღჩა, კეთო, სადაც შენ ბავშვობაში დაცვისულო. ჩემო კე ჩემი კეთო მოსულა, ჩემი კეთო მოსულა, ჩემი კეთო. ვერ მიცანი, მაგდა, ვერ მიცანი, მოიცა, მოიცა. ელდოში გავიხედე დიდი მგერიძესო ხუგაყვეუჭამია თხაიძახის მესო მაგდა, კეთო სულ შენ გავს, პიცავატლი დედამისია. მიიყვანე სარკეს და დააყენე, სარკეში ორ სახეს დაინახავს. თავისა და შენ სახეში დიდ საერთო სახლ მოაჩენს. იქნებ მაშინ მაინც ბავშვებს. მირთი იყო შენი ფარველი, ჩემო მაგდა. დალოცვილი ყავ, შვილო. დალოცვილი ყავ. დალოცვილი ყავ, იქნებ მაშინ მაინც ბავშვებს. მაგდა. ჩემო კეთო. Κοίτα, κοίτα, να κοίτα. საკმარისი. თუ ხვალ დილამდე გონს არ მოედება, ჩემი ხელით წავყვან ნაიცსა და მისცვა. არა, ხაუსურა ბარა. ალბათ კარგი ადამიანები არიან, ნაიბი და მისი ცოლი. ასე რომ შეაყვარეს თავი ჩვენს. Sum,
ვალდება მეორე გამოიწვა. მეორე მესამე. მესამე მეოთხე და კეთოს თვალწინ სარგესავით გადაიშალა. მისი სიბადარის დრო. გაახსენდა ქართული ეპიცი. აღმოჩნდა, რომ კეთოს შთაბეჭდილება მიგია გამხრალიყო და დაშლილიყო. არამედ ღმადეწინო. გამახვილნი იყვნენ კეთოს სიხში. კეთოს ბავშვობის მოგონება შეძლო მხოლოდ სამშობლოს ხმა. საბავშვო სიმღერა იავა, რომელიც ესე ღმად იყო გამჭდარი კეთოს სისხლსა და ფლოში.